ხანდახან რაღაცა ისეთი გრძნობა მაქვს, რომ თითქოს არავინ არ ვარ და არავის არ ვჭირდებოდა, ზედმეტი ვარ ყველგან და რაღაცა სულ საყრდენს ვეცებ. კი ახლა მეუბნებიან, რომ ის უკვე დროა ვფიქრობ უფრო მეტად ასე რა ქვია და წახვიდე მონასტერში, მაგრამ რაღაცნაირად ასე მგონია, რომ ჩემი ადგილი ბავშვებთან არის. დიახ, თქვენი იმათგან ისეთ ენერგიას ვიღებ და ის რომ დიახ. რა ვიცი, გადაგლოცოთ ჩემი ნანა მასწავლებელო, თქვენ უდიდეს საქმეს ემსახურებით, მომავალი თაობის აღზრდა, განათლების მიცემა. ღმერთმა გაგაძლიეროთ დიდ საქმეს, დიდი ბრძოლაც ახლავს. ეს თქვენი მდგომარეობა ეხლა არის ერთგვარი ბრძოლა არის. როგორც უნდა რომ რაღაცნაირად მოგიტანოთ უიმედობა, მაგრამ ღვთის ანგელოზები არის თქვენი მცველი და მფარველი და უდიდესი ცოდნა და განათლება, რომელსაც თქვენ უშურველად გადასცემთ მომავალ თაობას, ტალანტს ამრავლებთ და მადლობა ღმერთს ამისთვის და უფალი ამისთვის ნამდვილად დაგაჯილდოვებთ თქვენ. მადლობა. შემოგევლით. ჩემო ძვირფასო. მადლობა. გაიხარე. მადლობა. როგორც ხედავთ, არაერთი ლექსი აქვს ვაჟას ეს ხაზგასმული, რომ მათ შორის ვედრება შემდეგ განვიხილავთ, შემდეგ აკვეთილზე ბალახი ვიყო სათიბი, არამწადიან ცელობა. ანუ არ მინდა ვიყო მჩაგვრელი, არ მინდა ვიყო მოძალადე და დღეს ჩვენ საზოგადოებაში მოძალადეობა არის წახალისებული. ამას ამ საოცარ სიტყვებს როგორ აჯობა ქუჩის მენტალიტეტმა. ხო, თითქოს მოუგო რა ომი, როდესაც შენ აიღე იარაღი და შენი თანატოლი მოკალი, შენში ამ კი არ გაიმარჯვა ვაჟას წამსმა რომ ბალახი ვიყო სათიბი, არამედ პირიქით. შიშმა გაიმარჯვა თქვენში და ეს შიში არის სიკვდილის შიში, ანუ შიშმა მოგცა ის უფლება რომ დაემარცხებინა შენი შინაგანი მე. კი, შიში ალაჩვებს ადამიანს. დიახ. ამის შიში რომ მე ვერ დავიმკვიდრებ საზოგადოებაში თავს თუ არ დავჩაგრებ სხვას. ჩვენი რელიგია სხვა რამეს ხაღადებს და ვინც დაიმდაბლებს თავს ის ამაღლდებაო. ამას არ ითვალისწინებენ და მაგიტო იმარჯვებს თავს. ხო, დიახ, ანუ რაღაცნაირად ეს შინაარსი გამოვაცალეთ ყველაფერს, ხო? როგორ გადასძალა ეს ჰუმანისტური იდეალები აი ამ ადამიანის პიროვნების დამანგრეველმა, დამშლელმა თვისებებმა. რა ხდება ამ დროს? მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. ასე დავსვათ შეკითხვა მოეთხოვებოდა, როდესაც კუჭი უხმებოდა შიმშილით გარემოებაზე მაღალა დგომა. თუ არსებობს რაიმე წინა პირობა, რომელიც ჩვენში ირაციონალურის ინსტინქტურის ბნელის გამარჯვებას გაამართლებს. მე არ მინდა თქვენ რაიმე თავს მოგახვიოთ. და ჩემი აზროვნების სუბიექტი იყოთ, მე მინდა თქვენ იყოთ, თქვენ თვითონ თქვენი აზროვნების სუბიექტი. მე ნუ დამყვებით. თქვენი ფიქრი იფიქრეთ.
ჩემი აზრია რომ გარემოებასაც აქვს მნიშვნელოვანი როლი და შენ თვითონაც უნდა შეეცადო ესე იგი გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. გარემოებას აქვს. არ აქვს გარემოებას. აბა რას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა? გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს შენ ინდივიდს. რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის დაიწყო ფიქრი, კითხვების დასმა და მსჯელობა, თორე ინსტინქტები და რაღაცა თვითგადარჩენის ეს ინსტინქტი ცხოველსაც გააჩნია. და როდესაც სუსტი პიროვნება ხარ და მართლა ჭყალებში პატარა პიროვნება ხარ, რომელსაც არ შეუძლია რომ მოცემულ სიტუაციაზე საარსებო გარემოში მოვთვალ ცვლილებებს და აი მატრამირებელ რეალობაზე მაღლა დადგე, მაშინ უბრალოდ ეჩვევე ამ რეალობას და ამ რეალობის მონახდები და შენში გარემოებას ამარჯვებინებ და ყველაფერი კანჭკორზე ყოფილა დამოკიდებული, შენს ნებელობაზე ყოფილა დამოკიდებული. შენ თავშევ ძალასო ებრძოლო ამ გარემოებას და შენი აზრი, შენი სიმართლე, ღირებულებები დაიცვა და უბრალოდ არ ვერ პოულობ თავში ამ ძალას და მიყვები ისე. აი რატომ კარგავ პიროვნებას? აი ჩვენ ხშირად გვისაუბრია, რომ როცა საბაზისო ღირებულებებს, საბაზისო მოთხოვნილებების საარსებო მინიმუმი ჩაანაცვლებს, რა რჩება შენგან? შიშველი სიცოცხლე, ხო? ერთი დარჩეს ჩემთან და თემა ძალას წეროთ და დანარჩენები გადაგზავნით, გადაინაცვლით იქ. თეში ნაჩვენების საკითხი დროში გავადი არამაშ საზოგადოების აზრით ქმედება დღესაც დამოკიდებულია გარემოების ცვლილებაზე. კარ მხარესთან ერთად ჩვენში იგრძნობს ბნელი ნაწილი. თვითგადარჩენის ინსტინქტი ფარავს სხვადასხვა გრძნობას. მივიწყებთ აქამდე არსებულ სიყვარულს, ერთგულებას, თანაგრძნობას, მეგობრობას. მრავალი ფაქტორი გვაიძულებს მომავლის იდეაზე უარისხმს. გვაბრებს აზროვნებით იმ წუთებში, საიდან ამოსვლას თუნდაც შესაძლებელი მისია, მაღალი წოდების წარმომადგენლები სხვადასხვა ცვლილებით იძულებულს ხვდიან, ან შევეგვადოთ დარეგულირებას, ან დავტოვოთ ყველასთვის საყვარელი სამშობლო. ჩვენში კლავენ ანადგურებელ სიახლეს. ხო, აი შენს დამოკიდებულებაში მაინც გამოიკვეთა ის, რომ გარემოება შეუძლია ადამიანს. ხაზ რაღაც მქონდა, ხამ თემის იმით მალე წავიყვარე. ხო, რომ გარემოება ადამიანში მოკლა ადამიანს. ჩამასარგე. Elizabeth Gadot. მომბრძანდით. უჯეფერები, მოდი ნანაჩო. Ratom daipiyane, ratom. ერთხელ კი რა შობას მამაჩემიდან მოძრობა ჩიტი შემოფრინდა სახლში ჩიტი და მთელი 2 კვირა ნაძვზე ცხოვრობდა აი ღამე რო ჩაქრებოდა შუქი
ჩიტი მიდიოდა და ის თამაში იყო შუშის და ანარეკლი ხო იყო და თელი ღამე ხალ გადაიტოძე ხანიტოძე და კარებს უღებდით და ჩიტი არ მიდიოდა. მე ეს დავშალეთ დადუსე და გამოვიყვანეთ ჩიტი გარეშე ხელი და გაფრინდა ხელიდან. ასეთ ფერადი ჭყიალა ბავშვობა არ ქონდა. აი ამდენხანს თუ ვიცოცხლებდი, აი გეფიცებით, აი გულწრფელად ვამბობ, ნაღდათ არ მეგონა. აი ყოველ დღე მეგონა რომ მოკუდებოდი. აი როგორ გავხდებოდი 26-ის ან ეს თავისთავად არ მიფიქრია რაღაცა მე მქონოდა. ბავშვები მეკითხებოდნენ იმ დროს ისო ღვიძლების გამოცხობაზე და ეს უნდათ რაღაცა გადაღება სიცილით მოკვდა ბავშვებმა იციან რომ არ ვიცი არაფერს გაკეთება. რატო არ იცი მასო მეკითხებია საჭმლის გაკეთებაო და არ ვჭამე. ოჯახი არ მყავს. მეგონა მოვკვდებოდი და ისთვის გავაკეთე. პროცესი არა ასენთუს მე კიდე კაი რომ არ ვიცი თორე 99 წელს რააპრილს გაუშვეს ის საწამლავი მე ხო ცხვირი გატეხილი მაგდა ვერ სუნთქა. და პირიც სუნთქავდა და პირიც სუნთქა და ეს გამიშრა პირი და ენით რო ისავქენი ენა მქონდა საერთოდ ეს ახლაც ისე მაქვს ხოლმე სენა მე ხლიჩება აპრილი რომ მოდის და მე გადამიყვანეს მაშინ ლეჩკომბინატში როგორც ყველაზე მძიმე ავადმყოფი და ლეჩკომბინატში იყო საუკეთესო პირობები ანუ ცეკას ხალხი იწვევდა საწყალი სტუდენტობისთვის ნახევარჯიმში შერი ვიყავე რომ შევხედე ღილაკებზე იყო ყველაფერი მაგრამ და მოდიოდა ერთი კრიტიკოსი იყო არაჩვეულებრივი პიროვნება გურამ კანკავა და ის რაღაცა მარტო ვიყავი ყველას ადგენენ თავზე და რაღაცა მე არავინ არ მადგა დეიდა ჩემი იყო ბერიას დედის ექიმი ეროვნული მოძრაობის მიმართ იყო ცუდად გამწყობილი და შესაბამისად მე მიშლი და მიტინგებზე სიარულზე ამიტომ არ მიიღო ეს და არ მომაკითხა რა საავადმყოფოში და დავრჩი მარტო ხა იცით რომ მამა ჩემი ანუ არავინ არ მყავდა რა ეს ამ კანკავა შევეცოდა საოცარი პიროვნება იყო კრიტიკოსი იყო ყველა მიცის ლიტერატურულ წრეებში მოქონდა უამრავი რაღაცა ჩემთვის აი უამრავი არ ვიცი რა არ მოქონდა და თელი ჩემი ჯგუფი ირჩენდა ეგ თავს და მე ადგილი არ მქონდა რომ დალუჯებული არ ყოფილიყავი და შუკვანი რომ შუკვანმა ხო გამომიყვანა ამიყვანა ხელში და გამომათრია იქიდან და შუკმა ის გოჩა შუკვანი დედამ ვერ იცნო რომ შემოვიდა ისეთი ნაცემი იყო და ის შუკვანი მე გადამეფარა და ის ესე იგი მე მოვხდებოდა ყველა და მე გამორიცხული აი არ ვიცი ხალხო ის რა იყო ის ერთი წამში გადაწყდა რომ მე არ უნდა მომკვდარიყავი ყველას უღებდნენ სურათებს ჩამოდიოდნენ ევროპიდან რაღაცა იბეჭდებოდნენ გაზეთებში ისე და ჩემი იბეჭდებოდა ენა ხო იყო დაბლეთილი და ენა ზიდერდი ხო და მე მან ზურაბ ქაფიანიძემ რო თქვა გახსოვთ ეს რა უნდა ახლა ამას რა მტკიცება უნდა რომ ეს ქიმიური საწამლავი იყო გურული ქალის ენას რა მოერეოდა ალო კი მაინც ენა ვიდეო გიგენ თქო მაინც ცოდენ ქართული მასალები გახსოვთ ეს ენა
სურაბკიკნაძის ამარგი და ალუდას ნახტომს წავიკითხე აი ამ საშუბაო დასვენებელ არ დადგებსო და ნახეთ ბავშვებო. არაჩვეულებრივი მონაკვეთი ერთი არის ასეთი იშოკო, რომელიც გადააფურთხებს და ეუბნება მოწვეულ ხალხს, რომ ვინც ალოკავს აი ამ ფურთხს, ის დაჯილდოვდება და სხვადასხვა ხალხი მიდის და მაგალითად ახლა ისაძուն გადაყლაპა იშოკას ფურთხი, მაშინ იშოკა მაჩუკა მათ კამეჩები, ცხვრები, თხები და ერთადერთი ვინც ამას არ იკადრებს არის ხაძაპმა ხოლოთის აღმოჩნდება, რომელმაც ეს არ იკადრა. თუნდაც ღვთაებრივი ფურთხის სანაცვლოდ არ უღირდა ის სიკეთეები, რომლებიც უნდა მოეტანა მისთვის მიწათმოქმედებას. იმიტომ რომ ღირსების კომპენსაციას ვერაფერი ვერ აკეთებს. ახლა თქვენ სიამოვნებით მოგისმენთ, თქვენ რა წაიკითხეთ და გისმენთ ბარბარე? სუადი სოცხალდამწვარი. ეს არის 17 წლის შეყვარებულ გოგონაზე, რომელიც დაიბადა იორდანიის მახლობლად არაბეთში. ამ გოგოს დაუსრულების შემდეგ ოჯახის საბჭო წყვეტს, რომ ეს გოგო მოკლან და დაწვან. და ბოლოსია ჩემი საყვარელი მომენტი, მაგრამ წინასწარ არ გეტყვით რა მოხდება. აი თქვენ შეიძლება გახსოვთ იმიტომ რომ სამრევლო სკოლაა და გემახსოვრებათ ახლა გაგახსენებთ აი ქალი რომ მოყავთ ჩასაქოლავად მაცხოვარი რომ სილაზე რაღაცას წერს გახსოვთ რა შეუბნება ქვა ესროლეთ იმან ვინც უცოდველი ნახეთ რა გააკეთა ეს ხომ არის მასა და ეგზალტირებულია მასას ახასიათებს ბბოს ახასიათებს გრადაცია ხო როგორ ამ ადამიანების ყურადღება როგორ მიაქცევინა მაცხოვარმა საკუთარ თავისაკენ მეატრიალებინა მზერა საკუთარი თავისაკენ და ობიექტივაცია მოახდენა. უკვე შენს თავზე დაიწყე რა ფიქრი. ანუ პიროვნებად იქეცი და მასაში პიროვნება რას ისავს განზავდება, ხო? და შემდეგ რას აკეთებ პასუხისმგებლობას არ იღებ, ხო? ინტერპერსონალური სივრცე იკარგება. თვითცნობიერება უნდა გქონდეს ფრიზელი ჩვენ და მაშინ არ ვესვრით სხვას ქვას და არ გავიმეტეთ და არ ჩავქოლოთ ხო ადამიანებს. თებერვალში და ძალიან დამჭირდება მხარდაჭერა ისტორიის მასწავლებლის 23 თებერვალთან დაკავშირებით მე გთხოვთ რომ კონფერენცია მოამზადოთ საქართველოს ოკუპაციასთან დაკავშირებით. შემდეგ გვაქვს ბოლოზარი მე-12 კლასის ხელმძღვანელი დიახ ალბათ ბავშვებთანაც ვისაუბრე და მათ უნდათ ეს იყოს ისეთი მასშტაბის რომ სასახლეში ჩატარდეს მეც რა თქმა უნდა თქვენთან ერთად ვიქნები კიდევ მაქვს დაგეგმილი ძალიან ბევრი საინტერესო აქტივობა მაქვს არტისტული ყვავილების თავისუფალი გაკვეთილები აპრილში ძალიან საინტერესო აქტივობები გვაქვს დაგეგმილი თბილისში შეხვედრები მწერლებთან, საზოგადო მოღვაწეებთან, მუზეუმებში საუბრები და თეატრში სტუმრობა და ასე შემდეგ და მისურვეთ წარმატება. ხარდაჭერა ძალიან დაჭირდება. მე ვიცი, ხო, ძალიან დიდი იმედი მაქვს ჩვენიდან. დღეს აგერ კიდე ერთი მაგალითს გეტყვი, ბავშვი მოვიდა ბასილეთის სკოლიდან, მუსლიმანია, უნდა ჩვენ სკოლაში მოსვლა. ესეც ერთ-ერთი სერიოზული ნაბიჯია ამ სკოლის, რომ გამოწვევა, რომ მასწავლებელი მეუბნება მეუთხარი სხვა სკოლებში გადაიყვანეთ ასე. მე რას მეუბნება იცი? მე მინდა ეს სკოლა, მინდა აქ ჩემი შვილი თავისუფალი აზროვნება ვასწავლო და მინდა ეს სკოლა. ეს ახლა არაა ჩვენთვის
დიდი მაგალითი და რა ვიცი გახარება შემთხვევით ძალიან ჩამოყალიბებული და ღირებულებები, ამიტომ მოდიან თორემ ახლა შენ რომ რაღაცა განსხვავებული სარწმუნოების ადამიანის მიმართ იყო აგრესიული და მოკიდებულება დაიფაროს. შიში ქონდა იმ შობელს რომ შევატყვე, ზუსტად ეს შიში ქონდა რომ გადმოიყვანოს, რაიმე პრობლემა ხო არ შეექმნება, იმიტომ რომ არ არის დავუშვათ მართლმადიდებელი და ეხლა ჩვენ პრაქტიკაში ვქონია მსგავსი ფაქტები და შესაბამისად ბუნებრივია. მონათხოვრის ვინაყია. კი, როგორ ეს მისი გადასაწყვეტი იქნება მე. ჩავანია ეს. კარგი ძალიან მადლობა. ანამას ყვარყვარე თუთაბერის დაწერის წინა ისტორიასაც გავეცანით ჩვენ და ვისაუბრეთ, როგორი ეს დაახლოებით პიესის მოქმედების დრო, რომელი არის 1917-21 წლები, ხო? და ეს არის აღწერილი და ძალიან მძიმედ განიცდიდა საქართველოს თავისუფლების დაკარგვას თვითონ მწერალი, ხო? რასამურდა გამოხატვის ფორმისთვის რომ არ მიმეგნო, შეიძლება მართალებს ამ სიცოცხლეს ვერ გავაგრძელებდი, ხო? იმდენად ტკივნეული იყო ის, რაც ხდებოდა იმ პერიოდის საქართველოში, ხო? იცულება სწრაფად აქ, ხო? ხელისუფლება საოცარი დინამიკით არის ეს ნაჩვენები, არა? და რა იწვევს ყვარყვარეების, კვაჭი-კვაჭანტირაძეების, ჯაყოების სიცოცხლის უნარიანობას. არც ერთ იდეას ისინი არ ემსახურებიან და მათ შორისაც ეროვნულ იდეას არ ემსახურებიან. კვაჭი-კვაჭანტირაძეც, ჯაყოსათვისაც ისიც როგორი მედროვეა, ხო? ყვარყვარე თუთაბერისათვისაც ნებისმიერი იდეოლოგია რა არის? ინსტრუმენტი არის, საშუალება არის, რომელსაც იყენებს თავისი მიზნებისთვის და მიზნის მისაღწევად. და მე გადააგდებს ამ იერახს, იმიტომ რომ ეხა ახალი სოფხედელობა და ახალი იდეოლოგია ჭირდება, რომ ახალ დროებაში უკვე ახალი სახელი მოიპოვოს და გაძლიერდეს უფრო. ხო. თუ დააკვირდებით ტექსტში 4-ვე მოქმედებაში ჩანს ეს, რომ ადამიანები მათ რაზეც ოცნებობენ, ის ოცნებები გადაიტანეს ყვარყვარეზე და შექმნეს მათგან რაღაცა გმირი. ისეთი შეშინებულია უკვე, ყველა აღარც ცდილობს რაღაცნაირად შეეწინააღმდეგოს უკვე ისე არიან. შეშინებულები. და დამნაშავე ყვარყვარე უცბად იქცა გმირად. უცებ მოგვევლინა ქვეყნის პატრონად, ხო? ეს უჭკუო კაცი არა, გაქნილი, მოქნილი, თაღლითი, პიკარო, ხო? ძალიან არ მოსწონთ ეს ვითარება, მაგრამ არ გამორჩება ისეთი ადამიანი, ვინც შეეწინააღმდეგება და შეხედება ყოველთვის ეძებს მესიას და ელოდება ვიღაცა მხსნელს, რომელიც ჩამოვალს ეციდან და გაათავისუფლოს და თავად არ უნდათ რომ პასუხისმგებლობა აიღონ და გამოსავალი ყო. ეს არ უნდა და ამიტომ როდესაც ეძებ რაღაც ზეციურ და ფატალურ ძალებს რომელიც დაგეხმარება, არასოდეს არ გამოჩნდება მშველელი, იმიტომ რომ მშველელი და სიტუაციიდან რომ გამოხედე, თავად უნდა გააქანო ხელი და გეშველება. ხო, თუ უნდა გააქანო ხელი და გეშველება. და აზროვნო უნდა, ხო? და რაღაცა არ შეიძლება ესე არაფერი საფუძველი არ გაქვს, არაფერზე შექმნა ადამიანისაგან ხატი, ხო? რაღაცა მითოლოგიური და თაყვანისცე და გმირი შექმნა, ხო? ლეგენდათ აქციო კაცი, არაფრის მაგნისი კაცი, ნაცარქექია აქციულ ლეგენდად. თან ყველაზე საოცარი ის არის, ნაცარქექია მართლა იჯერებს, რომ ესეთი ლეგენდების და ესეთი მითოლოგიური პიროვნება და მართლა ის პრომეთეა, რომელმაც ცეცხლი ჩამოიტანა ხალხთან და მართლა გაგვინათლა გონება, დაიჯერა. გულწრფელია ზოგჯერ ყვარყვარე და ბუნებრივია და მის ბუნებრივობასა და გულწრფელობას სწორედ ეს განაპირობებს, რომ როლში იჭრება, ძალიან იჭრება როლში და აი ამ სოციალურ ნიღაბს ირგებს და კვირდება რომ ოქროს სარაიას აგიშენებთ. ოღონდ ჯერ მიზედა დაასრულოთ. მაგრამ არ დასრულდება, იმიტომ რომ ამავე დროს ხარბი არის, ხო? გახსოვთ როგორ მოიტანა ეს ნაძარცვი და ამბობს რომ ის უნდა ეშო ჩემია მე მაჩუქესო ესო პროლეტარიატს რომ ვემსახურებიო. ხო, აი ეს აცხადებენ რომ ისინი ემსახურებიან ადამიანებს და ადამიანების ინტერესებს იცავენ და ისე ემსახურებიან მხოლოდ საპირად, საკუთარ თავს მხოლოდ საპირადო ფიქრის ადამიანები არიან, საზოგადო იდეალი მათ არ გააჩნიათ, ხო? და ამას საზოგადოება სამწუხაროდ ვერ გრძნობთ.
დიახ, ის ის არის, რომ საზოგადოება შეუძლია აღაზევოს ყვარყვარისნაირი ადამიანი, მაგრამ ასევე შეუძლია რომ მოიშოროს ეს ადამიანი. არსებობს მრავალი ფაქტორი, შიშიც არის ერთ-ერთი დამახასიათებელი ფაქტორი ასეთ საზოგადოების, მაგრამ ჩემი აზრით შეუძლია გაერთიანებულ ხალხს, ერთად გაერთიანებულ საზოგადოებას შეუძლია რომ ასეთი ადამიანი გაერთიანებული საზოგადოება ერთიანობა არ არის, მე ვფიქრობ, ჩემი აზრით და თქვენ შეგიძლიათ არ დამეთანხმოთ. მხოლოდ ერთიანობა და ძალა არ არის საკმარისი, ეს ერთიანობა და ძალა შეიძლება ყვარყვარე თუთაბერმა სათავისოდ გამოიყენოს. მხოლოდ ერთიანობა და ძალა არ არის საკმარისი ყვარყვარის დასამარცხებლად. ეს დასამარცხებლად კიდევ რა არის საჭირო? საჭირო რომ მოვლენების ობიექტურად შეფასება და კრიტიკულად შეფასება. რა თქმა უნდა, კრიტიკული აზროვნება არის საჭირო, აზროვნება არის საჭირო. ამისთვის აუცილებელია განათლება და ამავდროულად განბედაობა იმისთვის, რომ გაბედო ფიქრი და შემეცნება და ამას ჭირდება ალუდასნაირი შემეცნება, რომ ჩაუღრმავდე საკუთარ თავს და გაბედო რომ დარჩე საკუთარ თავთან მარტო და დაიწყო ფიქრი, არის თუ არა ის ყოფა რაშიც ცხოვრობ შენთვის პოზიტიური და შენს მომავალს გამოადგება თუ არა ეს და როდესაც მაგალითად პრობლემა ხდება გლეხებიც, რომლებიც არასდროს არ ფიქრობენ ამ ყველაფერზე, არ შეუძლიათ მსჯელობა და აზროვნების განვითარება და შესაბამისად ეს შიში ყველაზე მეტად აბრკოლებს ამ ადამიანებს და განათლების არ ქონა, რაც აიძულებს მას რომ იყვნენ მონობაში და არ ფიქრობენ იმაზე, რომ თავადაც შეუძლიათ საკუთარ თავს უპატრონონ და არ ჭირდებათ ის მესია, ლიდერი, რომელიც წარუძღვებათ წინ. ასე ვთქვათ, ზოგჯერ მონობასაც ამ მონობასაც იგუებიან და თვალს ხუჭავენ ამ უმსგავსო საქციელზე, რომელსაც ამ ნაწარმოებში ყვარყვარე ჩანის. დიახ. ხო, თვალს ხუჭავენ ამ რეალობაზე და ეგუებიან კონფორმისტებიც არიან მართალი ხარ და აი როგორ გაბედული იყო თავად მწერალი რომ ამ პერიოდში ეს დაწერა და მაშინვე კონტრრევოლუციად შეაფასა ეს კოტე მარჯანიშვილმა, მაგრამ რომ არ დავდგა არ შემიძლიაო და მოიპოვა უფლება რომ დაედგა და რამდენიმე კვირაში გამოუშვა სპექტაკლი, იმიტომ რომ ჩქარობდა, ეშინოდა ვაითო აეგრძალა და არ მიეცათ საშუალება ამის დადგმის და ბოლშევიკებმა ბევრმა საკუთარი თავი ამოიცნეს ამ ბობოლა ბოლშევიკებმა ყვარყვარე თუთაბეში და ერთმანეთს დასცინოდნენ შენ ხარ ყვარყვარეო, ხო? ერთმანეთს მაგას დიდი განბედაობა ჭირდება, რომ საკუთარი თავი ამოიცნო, მაგრამ აღიარებას უფრო მეტი განბედაობა ჭირდება, იმიტომ რომ შენ რომ საკუთარი თავი ამოიცანე, მე პროტესტის გზნობაც უნდა გაგისე შინაგან თავთან, რომ თუ ასეთი ცუდი ვარ, უნდა შევიცვალო და თუ ხიზელი თვალი არ იყო დამახასიათებელი ამ ადამიანებისთვის. სხვაში ვხედავ ყვარყვარეს და ჩემში არ შემიძლია და მაგიტომ ვძახის ხელს ყვარყვარეს. ყვარყვარე ერთმანეთს ეძახოდნენ, იმიტომ რომ ეს აი მართალი ბრძანდებით, იმიტომ რომ ეს ფხიზელი თვით ცნობიერება სჭირდება ამას, ხო? ძალიან ფხიზელი თვით ცნობიერება და სულის კანონებით ცხოვრება სჭირდება. აი ხა სულიერი შინარსი უნდა გქონდეს ადამიანს, რომ საკუთარ თავში დაინახო ყვარყვარე და არ გამოკვებო ის არასაზრდოო და არ აღაზევო, ხო? ამას ფხიზელი თვით ცნობიერება სჭირდება, მაგრამ ეს ბოლშევიკებს არ გააჩნდათ. აი ესეთი რა. გახსოვთ კიდევ ყვარყვარის დამოკიდებულება როგორი არის? ისე როგორი ცინიკური მიხედავთ, ისე როგორი ირონიულად ლაზღადა რომ ხალხი თავისი თუ არ მოსწე თუ არ მომწყენსე ამას ბოდიში უჭყო საქონელი ხრამში გადავარდება. თუ შრო გაქვს, ჯოხს თვითონ მოგცემს, ოღონდ ძალიან ჭკვიანს უნდა გადაარყავ. ხო, დაარყავ, ხო, თუ შნო გაქვს, ჯოხს თვითონ მოგცემს, ხო? და მართლაც ასე საზოგადოების დახმარებით არის ის, რაც არის და მე ჯოხს კი გადაარყავს.
ლუკა ფოტოზე როგორ გავაკეთოთ წარწერა ფოტოზე რომ გამიკეთო ასეთი როგორც აქ არის ბლუზარის მა ჩამიგდე და 5 წუთში ვისაღამოს ა ფოტოს ვერ ჩაგიგდებ მე ვგიყურომ და შენ რო 5 წუთში გააკეთე იმ დღეს იმიტომ იყო ყველა მეორე სიტყვა შეცდომა რომ იყო მე აი დავაკოპირე და გადავიდე დავაკოპირე შეადარე მოსაწვევი და რაც ტექსტი გადაიტანე თუ ედარებ იმას სტილი ქონდა წერი სხვა და მე სხვანაირად გადმოვიტანე ხო როგორ იყო განახედი დავაკეთოთ ახლა განახი ახლა მე რაც იწერა მისაწვევზე მესენჯერში შედი ლინა დააწერე მესენჯერში არ გინდა მე ამბობ მითებული იმას მითხარი არ არის ამაზე გვინდა ვისა რა ხაფარი გაკ არა აი ჩამიგდები მესენჯერში შედი და ნახე ლუკა გადაუწევ და ლუკა შევეძებს თავის დავაკოპირებ იმიტომ იყო ყველა სიტყვა შეცდომა ლუკა მოი აქრანი ქენი 2 წამი გიწვევთ ბოლოს არის 2023 19 მაისი 15:00 ხელოვნების სასახლე ხო არა აი მე ასო თუნდაც მე არ მითხრა წაგადიხო ვერ ხედავ სამრევლო სკოლა გიწვევთ ერთი წამი ცოტა ტემპი შეანელი მოჩქა ხო აგერ უკვე 12 ცოტა შეანელი ტემპი აგერ უკვე 12 წელი გავიდა მას შემდეგ რაც პირველად შემოჭერდა მაგივრ სიყვარულით ასე გაიჩინა დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენთვის რადგან მემშვიდობებით ჩვენ სამრევლო სკოლას 1 2 და როგორ გადიხართ ახლა? ასე. არა, სად გადიხართ? ასე. ლუკა, მუსიკა მოდი ერთის მეჩი აი, მელეკია ხო დავიწყო. ლუკა, წამო. საგიიდა. რატომ არ გავაკეთე გუში? მე რა ვიცი, ახლა მოვიგე, მაგრამ შენ გადასატანი ყველაფერი. რა ვიცი? ხუთში გადმოგეწევი ამიტომ ჩვენი სკოლის ბლუზარი და დირექტორი და მე დაიწყებს დაუბრუნს. არა სცენა ყოფნის უკან. დაანებე თავი შვილო. სცენა არ ყოფნიქი ამას სცენა. დაანებე და მაქსერეს და. ასე უნდა რა უნდა გითხრათ. მე ასე უნდა დამწკრივდეთ. მე რომ არ ვიქნები და ესე მომაგიხოთ. აი მე თარაგებო. აი ელისა ხელები არის. ფავილები არა, აუცილებელი არ მიყვარს. ბავშვო ხელები. ჩვენ რა ვიცი 10-15 ამართან უნდა გაძებდოთ და მე რა შეიძლება მაგალითად. მოდი შემოვიდეთ გზებით ვისარგებლოთ და ამა ის რა ვიცი. ბავშვებში ყველა სასწავლებლში გინდა აღგომის მეორე დღეს რაც კი ეს პერიოდში ბრძოლები ხონდა საქართველოს დამოუკიდებლობის შენარჩუნებისთვის ყველა ბრძოლა
მონაწილეობდა, ყველგანი ბრძოდა. აქ აი ამ ბრძოლის დროს ქუთაისში ჩაეწერა და შემდეგ დააგვიანა იმ გასვლა ქუთაისიდან აი იმ ნაწილმა და მოეწერა ქუთაისიდან და თბილისში გაემგზავრა რომ ჩაწერილიყო, რომ სწრაფად გამგზავრებულიყო ფრონტზე და 3 ტყვია რომ მოხდა, აი კიდევ არ გამოდიოდა ბრძოლის ველიდან 1919 წელს იცით თქვენ რომ უნივერსიტეტი გაიხსნა და იმ უნივერსიტეტის სტუდენტი იყო. ანუ 1 წლის თავზე უნივერსიტეტის გახსნიდან დაიღუპა. მეოთხე ტყვია რომ მოხდა, ძალით გამოიყვანეს ბრძოლის ველიდან. გრიგოლ მეგრელიშვილის ფსევდონიმი იყო მთისნიავი და ნახეთ გიორგი ლეონიძის მოგონება. ამ ზაფხულსო ეგნატე ნინოშვილის საიუბილეო დღეებში იმყოფებოდიო გურიაში. გურიის სილამაზე მაშინვე ჩემი ყრმა მეგობარი მომაგონა. ვიხსენებდი მის ამბებს. უკითხავდი გურულებს მის ლექსებს, მაგრამ გრიგოლის სახელი აქ გურიაში აღარავის ახსოვდა. ისიც დავადგინე რომ მისი საფლავიც დაკარგული იყო. და იმედია თქვენ იქნებით რაღაცა მისი სახელის შემნახველები და გამფრთხილებლები. იმიტომ რომ ნამდვილად დაიმსახურა რომ ახსოვდეს თაობებს და რაღაცა დრომ ვერ წაშალოს მისი კვალი და გრილმა მიწამც ვერ ესე ვთქვათ წაფერფლოს მისი ხსოვნა. არის რაღაცა თუნდაც ამ წუთებისთვისაც ღირდა სიცოცხლე რომ თქვენ ახლა აქ იმყოფებით. მინდა ეხა სიტყვასკოთ ვიღაცას ნიჭირო აქვს და არა აქვს აღმოჩენილი, არაფერს რო არ აკეთებ თელი დღე რო ზიხარ, რაღაცას დაწერ და აღმოაჩენა საკუთარ თავში მომიჯდა. იმის მაგალითად რომ ჩვენ ნიჭი ვეძიოთ, რო გამვითარდა ყველაფერი, შეგიძლია ტელეფონი აიღო, შეგიძლია ტელევიზორს უყურო, შეგიძლია სხვა რაღაცა გააკეთო და არ გავდები ამ საქმეს და სარბელიც არ გაქვს თან ხანდახან ისეთი გარემოებები იქნება რომ მოთვინიერებას ცდილობენ. აუცილებლად რაღაცა ლაქარდიანი ენა უნდა კონდეს და დაშაქრული უნდა წერო და მაამებლური დამოკიდებულება უნდა კონდეს გარემოებისა და ფაქტებისა და მოვლენების და სიტუაციის და ის მიმართ და ხელმწიფის ნავში უნდა ჩაჯდე რომ და ასე რამ დადის ბევრი ყვარყვარე ჩვენს ქუჩაში რომელსაც ერთი სტრიქონი არ დაუწერია და მაინც დიდ მწერლად ითვლება, ერთი ჩუქურთმა არ მოუჭრია და მაინც დიდი ხუროთ მოძღვარი არის და ვინც მართლა ღირებულებებს ქმნის, იმას წესებს და ნორმებს უდგენენ და ეუბნებიან რომ შენ უნდა წერო ასე რა. გახსოვთ, მაქვს მკერდს მიდებული ქნარი როგორც მინდა, ჩემთვის დიდებული სხივი გამორწყინდა, ხო? თუ გაქვს მკერდს მიდებული ქნარი როგორც გინდა, მაშინ ქმნი ისეთ ლექსებს, როგორიც არის ღრუბლები გვანან ამღვრეულ ტვინებს, ხო? ასეც და თუ არ გაქვს მკერდს მიდებული ქნარი როგორც გინდა, მაშინ რას წერ? იცი კოლექტივო ხელი ხელს მხარი მხარს აბა ხო ნახირია და შეუძახებ. და როგორ გინდა მოათვინიერო შემოქმედი და მწერალი, ეს არ გამოსულია არავის და ყველამ წააგო ეს ვინც და ეს ხო შეუძლებელი ხდება ფიზიკურად. მაგრამ მაინც რაღაც არ მგონია რომ ხელოვნება რაღაცა სტატიკურია, ყოველთვის დინამიკაშია. აი შემოქმედება არის დინამიკური პროცესი და ამას მუდმივად განვითარება სჭირდება და არის ესეთი ხელოვანი ადამიანები, რომლებიც რაღაცა არ თანხმდებიან ამ ხელმწიფის ნავში ჩაჯდომას და აი ბრძოლობენ იმ იდეისთვის და იდეალისთვის, იბრძვენ იმ იდეალისთვის და იდეისთვის, რომ უკეთესი მომავალი ქონდეს ქვეყანას, უკეთესი მომავალი დაუტოვოს მერე შემდეგ შემოქმედსაც და რაღაცა მართლა მოძმეს სიძნელე გზისა გავაადვილოს. ხო და იმას თუ ვერ შეძლებ რომ მოძმე სიძნელე გზისა გავაადვილო, მოძმე მაინც უნდა იყო. მაგრამ მოძმეობა ძალიან იმეც მაინც ხოვიდავ რა. მე გავიაზრებ სფერა იღე. მომავალთაობას რაღაცა უფრო არც ის განწერული სულოს კეთება ზუსტად ეს განწერული ხო აი და მადლობა რომ გვასწავლა როგორ უნდა იცხოვრო თავისუფლებისთვის და როგორ უნდა იბრძოლო თავისუფლებისთვის. მასწავლე ტრიასას შეუძლია თუ გამოჩნდება კალამს უნდა შეუძლია. აი ეს გამოსწორება და იქნება და კალამი უფრო საშიშია და კალამი უფრო საშიშია. ფასრია უჭრელია უჯრედს.
ცუდი გულია, მაგრამ არა. გულოთ აკრაში გამომიყენებდნენ. გოჩა, დაიტოვე ადგილი შეყარებულისთვის ხო? დედისთვის არის თუ შეყარებულისთვის? დედისთვის არა შეყარებულისთვის. ანუ იმდენი ადგილი არის. ასრულდა ესე ამბავი ვითას სიზმარი ეხი წავიდე გზაში ვიღაცებს დავაწეინო წამო ადგილი გაქვს წამო Jemi Jewish, Jemi Gulis Kurnali, Alos Shamos Ashkan Shwali, Magam Logos Khaze da uprotsi Guliaks, Shadida Malevi Nadarako Pila Guria, Shani Alibeba, Jemi Sikharulia, Rako Pila Guria. შემდეგ რაც პირველად შევაბიჯეთ ამ მაგიურ სიყვარულით სავსე გარემოში. რთულია დაივიწყო ამდენი ემოციით განცდით სავსე წელი და არ იგრძნო მადლიერება. დღეს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ჩვენთვის, რადგან მემშვიდობებით ჩვენ სამრევლო სკოლას, რომელსაც გვინდა დიდი მადლობა გადაუხადოთ იმ ადამიანებთან ერთად, რომლებმაც შექმნეს და თავიანთი თავდაუზოგავი დაუღალავი შრომი დღემდე მოიტანეს იგი. ძალიან მოძღვარო, გონებავ ერის, უნდა სდუმდეთ და უნდა ვიფრთხილოთ. სულებს გვიყრის და გვიწამოს მტერი, ვიფრთხილოთ. ბრძანე მოძღვარო, გავარ საძვალეს და ყველა ნერვი არის გამწდარი მოძღვარო. დროშა გამოაბრძანეს საქართველოსთვის ლოცვითი დაბძარი. ბრძანე ბძენკაცო, ჯერ კიდევ დროა. ვიდრე ცხემლებს სისხლის გემოაქვს, ვიდრე სიკვდილი გვილხის მოძღვარო, ვიდრე ქართულჭის აქცევენ არცრავ. მინდა მადლობა გადავუხადოთ მამასაკას, ჩვენ სულიერ მოძღვარს, რომელიც ყოველთვის ჩვენთანაა, როცა ვჭირდება და განხილება. Esmirno, საყვარელო, ძმანო, დამო და შემოშვილებო. დღეს არის დღე, რომელიც იცოდეთ მთელი ცხოვრების მანძილზე გაყვება როგორც ულამაზესი დღე თქვენი ცხოვრების. ადამიანს ქონია ორი აზროვნება. ერთი არის დიდი და ერთი არის პატარა. დიდი აზროვნება ადამიანს არის გული. და მცირე აზროვნება ადამიანის არის ჭკუა. აი ამ ორი აზროვნების ერთობა არის სიბრძნე, რომელიც იცოდეთ გატარებია უამრავ ამ ცხოვრებისა და სიმძიმეს. ალოცვილები და დღეგრძელები ყავთ უკრისა. თორნიკე სადა? მაშინ შენ გადია.
ბიჭები იგი დამტიებს მუშაობს. შენ რატო არ? ახლა ხო დაბრუნდი ყველაფერი. მაგარია ვიცი. ლილისთან ეხა ვიდრე, ჩემთან ეხა. მასწავლებლებს უნდა დაურიგოთ. ეს ბოლოსები არა. ასეთ ბოლოს არის ჩვენ არ ვიცი რა. მადლობა ბავშვები ყველას. ამაზებო. მიყვარხარ. ეგი.
დღეს არის ფინალი ჩვენი ურთიერთობის ხო კაკოჩის ფორმატი თორემ ისე მე ვისურვებდი რომ ძალიან მინდა და ვისურვებდი რომ რა თქმა უნდა გაგრძელებულიყო ჩვენი ურთიერთობა და ჩვენი ბოლო გაკეთილი გადავწყვიტეთ რომ ყოფილიყო ამ ფორმატის რომ გაგვეცნო სხვადასხვა წერილისა და საზოგადო მოღვაწის წერილები ესეები პუბლიცისტიკა აგვერჩია იქიდან ერთ-ერთი და დღეს მასზე გვესაუბრა სხვადასხვა წერილი 5 წილად არჩევის დროს და მე მხვდა მერაბ მამარდაშვილის ცოცხალი სხეული. მერაბ მამარდაშვილი საუბრობს სამ ველზე, ეს არის აზიატური, ევროპული და რუსული ველი. და ასეთ რაიმეს ამბობს, რომ ქართველები კარგად იცნობენ აზიურ ველს, ამიტომაც ქართველ მეფეებს ვერ ატყუებდნენ თურქი და ირანელი ხელისუფლების წარმომადგენლებიო, მაგრამ არ იცნობდნენ კარგად რუსულ ველსა და ამიტომ რუსები ხშირად ატყუებდნენ ქართველებს და ზოგადად ტყუილიო არისო რუსეთის პოლიტიკის არსებითი ელემენტიო, დამახასიათებელი მისთვისო, ამიტომაც ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ რაც შეიძლება მალე დავაღწიოთ თავი ამ ველს, იმიტომ რომ ის ჩვენთვის არის არატრადიციული და არაისტორიული. რუსეთშიო ქრისტიანულმა განათლებამ ვერ გაიმარჯვაო. აი ევროპაში კიდევ სულ სხვაგვარად არის დაკრისტალებული ეს ქრისტიანული სულიო. ქრისტიანული სული რეალიზდა ურთიერთობებსა და ნორმებშიო, ურთიერთობებსა და ნორმებში. ამიტომაც რაც შეიძლება თუ გვინდა რომ გადავრჩეთ და ევროპულ აზროვნებას დავეწაფოთ და პროვინციალიზმს დავაღწიოთ თავი, უნდა ამ ველიდან უნდა გამოვიდეთ, რომელსაც ქვია რუსული ველი და რომელიც სულ სხვაგვარად არის დასტრუქტურებულიო. ახლა თქვენ მოგისმენთ და შემდეგ ისევ შემოგიერთდებით მე და მე შევხვდა ჯემალ ქარჩხაძის წერილი, სადაც საზოგადო ჭირზე საუბრობს და იმ პრობლემებზე, რომელიც არა მარტო თქვათ მე-19 საუკუნეს, არამედ მე-20 და 21 საუკუნესაც თანამდებია და ამბობს, რომ თუ ახლა ეს უკანასკნელი შანსი არ გამოვიყენეთ და თავი არ დავაღწიეთ ამ ღვთის მოიმედობასა და გულარხეინობას, ხოლმე ჩვენს ადგილს სხვა ქართველები დაიკავებენ. ვაჭრუკუნაც ფიერი უვიცი. ვისაც თვალი აქვს არ შეუძლია არ ხედავდეს რომ რაღაც გადაუბიჯებელს ვარც გადავაბიჯეთ. თითქოს ნიადაგი ფეხქვეშ გამოგვიცალა. ჩვენი ცნობილი პატრიოტიზმი ფარსად იქცა, ჩვენი მომხიბვლელი არტისტიზმი თვალთმაქცობად. ჩვენი ღირსეული სიამაყე ბაქიაობად. ჩვენ ისევ დავბრუნდით იმ პროვინციალიზმის ჭაობში, რომელიც საიდანაც ტიტანური შრომით მე-19 საუკუნის მეცენატებმა ამოგვიყვანეს. ჩვენმა სრულ მხატვრობამ, სრულ პატრიოტიზმმა, სრულ ეროვნულებამ, სრულ მორალმა ჩვენმე წაგვლეკაო და მართლაც აი დავაკვირდეთ თანამედროვე სიტუაციასაც ძალიან თანადროული ტექსტია ჯემალ ქარჩხაძის ეს პუბლიცისტური წერილი, რადგანაც თითქოს დღესაც გვინდა ის იქ დაუბრუნდეთ, საიდანაც ძალიან დიდი შრომის შედეგად ამოვედით და თითქოს აი ლუარსაბის გავსვათ იმავე გუბეში გვინდა დავბრუნდეთ, სადაც ილია ჭავჭავაძე მიპოვა ეს თარება. სადაც არ არის ხვალის უკეთესობა, სადაც არ არის პროგრესის იდეა, ხო? ისედაც გამსახურდიას აქვს არაჩვეულებრივი წერილი, რომ ნებისმიერი კულტურული ერი თავის ლიტერატურას აფუძნებს უნივერსალურ პრინციპებზე და არა ეთნოგრაფიზმზე და პროვინციალიზმზე. ახსოვთ ფოლკნერი რას წერდა? ფოლკნერის სიტყვებიც გავიხსენოთ, რატომ წერო, რომ ხელო გავაღიზიანო გავაბრაზო და როცა გაბრაზდებით, ჩვენ არასოდეს არ უბრაზდებით ისე, რომ ეს რეალობა რა ვქნათ, შევცვალოთ და საგანგაშო იყოს ჩვენთვის და თავზარდამცემი იყოს ის სიმართლე, რომელიც მიხეილ ჯავახიშვილმა ჯაყოს ხიზნებით გვითხრა და ილია ჭავჭავაძემ ბედნიერი ერისა და კაცი ადამიანისა და თავის პუბლიცისტური ტელევიზიის ფაქტი, რომ კიდევ ბედნიერი ერის სტატუსს ვინარჩუნებთ და თითქოს მოგწოს ეს სტატუსი და არ ვუშვებთ ხელს. ეს ნაწარმოები ჯაყოს ხიზნებით ვთქვა, ეს არის არა მარტო მხილება, არამედ გაფრთხილება. რა შეიძლება დაგვემართოს ჩვენ მათ არ გავითვალისწინებთ. პირველ რიგში ჩვენი შეხვედრის და ჩვენი ერთად ყოფნის მთავარი მიზანი მხოლოდ ეროვნული გამოცდების ჩაბარება არ იყო. ამიტომ მე ძალიან გამიმართლა როგორც მასწავლებელს, რომ თქვენ ცხოვრებამ თქვენ თავს შემახვედრა. მე ვიცი, რომ თქვენი თაობა რომელთა წარმომადგენლებიც ახლა ხართ თქვენ ძალიან ბევრ რაიმეს შეცვლით, იმიტომ რომ თქვენ ახლა კონფორმისტი თაობა, შემგუებელი ადამიანები არ ხართ. მე ძალიან მშვიდად ვარ
და მასწავლებელი ყველაზე მეტად უნდა ხელავდეს, იმიტომ რომ ხომ იცით მასწავლებელს როცა კითხა არ იცოდა ის ჰომეროსის ნაწარმოები მოსწავლე, მასწავლებელს მოუტრიალდა ბავშვმა რომ არ იცოდა, მასწავლებელს გააცნა სილა. იმიტომ რომ რატომ არ ასწავლეო, ხო ეხლა ვეფხისტყაოსანი რომ არ იცოდეს ბავშვმა და ვერ თქვას ვერაფერი იქედა და თქმა უნდა მე უნდა გამაწნა სილა. ექსაში შევა ჩვენთან არ დგას. გაგიჩნდა რომ ძალიან კარგად ისე დაგიმტკიცე ცინემას მასე აქ. ხო და მე გავიწნავ თვითონ სილას. ნანახი გვაქვს ძალიან საფრთხე შევიდა. გიო, ამოშევდი შედი ცოტა გარემოში. ნახები მოსა. ბაჭკუით. აბა არ მერულად გავშევ. დრო გამოიყენეთ მაქსიმალურად. მოდი თორმა. შეი. თერაპია გამიკეთე. აუის. კარადადი. მოდი ხომ რა ვართ იქ? ვედი ვართ იქ. შემდეგ ტრაპლას. მოდი ეს მაგინა. აი ნარინები არ ამიშა. აი კი. კარგია რომ ასაკარდა რომ მანუვეში კარგია. ნელი ტრეილოგეში. ესეა ყველაფერი კარგად იქნება ნერვიულში. და იგი არგიპარება შენ შესაძლებლობებში. ცოდნა ამიზე უნდა კონდეს. ისაც აქვს ცოდნა, მოსაზე არ ნერვიულობს. არა, მაინც ისაც აქვს ცოდნა, გამოცდაზე იგი ნერვიულობს. განცდა არის, მაგრამ თუ გაქვს ცოდნა, არ არის ცოდნის ვაფშე დამადასტურებელი ხარ რომ იყო. ემოციები შევეჭარბობდეს გამარებია. კი, მაგრამ თუ გაქვს ცოდნა და თავისი იმედი გაქვს, დიდ როლს თამაშობს. ზეთები, ბეჭდები, ასეთი რაღაცები დატოვეთ. გადაგით აქვს ვინ შემსვლელია თუ ყველა დრო იწურება. არც ლაპარაკსაც არ აქვს. თან ხელმოსაჭირიც უნდა კონდეს რაღაცა, ხო რა. ის წყალობით რაღაცა ჩავაბარეთ ისწავლეს თეოლოგიაზე. კი ბატონო, არა, კი შეიძლება მანდამაინც კეთო სხვა თემაზე კი თეოლოგობა დღეს ფაქტურად არ ყავს საქართველოს ისეთი კარგი ორო იტყვია, მაგრამ არავინ არ ვიცი თუ ის რა არის ხომალში, რომ ჩააბაროს ერთად ის პროგრამირებაზე რასაც შენამბობ და წავიდეს ამ კუთხით. აზრი მაგის შემეშინდა ზუსტად ახლა რომ დავაძრა, კაი, კიდე ერთ რაღაცა იმას გავიდოდი რა ქვია, რომ ძალით რაღაცა შეიძლება ჩამებარება. მე რომ ვერ გამოიყევ თელ ცხოვრება ხომ და თქვას რა შეგიდოდა აქ და ჩავაბა და გავჩერთ დავალებე თავი არც ერთში და არც ვერში არ უნდა უსწავლელი არავის არ ჩერდა აი კიბილი Arrogo, სამჩქარი ერთი აღზია, მაგრამ აროღა თუ იცი იმას იასონე გასწვა და ასოქს დაწერე ახლა საათი 3 საათი 5 თვალი იცი დაიბნევი
აკადემიაც არ შეიძლება მე ჩინელმა წამომეყარდეს. ჩინელ ფეთანზე მენეჯერი. მე მუშაობ აგენ. ქართული თენგანისნაულა მაჩვენთან ახალ გადაუჩა. ვიცოდა რომ ჩამოვიდა გამარჯობა როგორ ახლა რა შვები სწავლობდა წიგნი ახლა რომ გაიყიდა ეგეთ. მაშინ მაშება. ძალიან რა ვიცი, ჩინელი თორე არ გიგონებდა სრულიად მაგარი ადამიანი იყოს. გაბული მაგრავით როდი მაგრამ და 50 წელი ვერ ხმარობენ ასე იგი სიხარულის მასწავლებელი გავდა ჩემო ფასის ყველა მაშინ მაგარი მასწავლებელი გო იმასთან მოროშანი მასწავლებელი არ არსებობდა იმქერი მას იფრობა ვიდედიკოდა რა ვიცი მე ჩვენ შეიძლება უკეთესი მომავალი შეცვალონ უკეთესი ცხოვრება მოიტანონ მეიტანონ მაგრამ ჯერ არა მოიტანებენ და გააკეთებენ კარგი თაობა მოდის ძალიან კარგი თაობა მოდის მაგრამ თაობა მოგება ტელეფონი მომეცეთ მაინც და მე ვიდი აკაკი არა ტელეფონი არალელი იყო როცა თული მოსაფიქრებელი მაგრამ ერთი დავწერე გამახსენდა შევალა. კარგად აღვა. ნანა მას კარგად დავწერე. ისე წამში რო შევედი და რო ჩავისვი თქვენ მგონია რომ დამთავრდა მე წამში გავიდა. არ მოჩილებია ეგ ეგონაზე. და რო გამოვედი მე თუ დავგენია მდენი 20 წუთით ადრე მორჩი ყველაფერს, მაგრამ რა ვიძეთი. ყველაფერი კარ. ამერე რა თემეთი წარ და ვიცი კარგად არის აუ ძამე პარალელი მოყარი და მაგარი შეიძლება დავწერო ფიქრო მაგრამ გრამატიკაში რაიქო არ ვიცი თეზისი არის რომ საზოგადოებისთვის მართებული სიმართლე და უდანაშაულო ადამიანს ცილი არ დასწავლოდა. მიწერია რომ მეთქი ზობა მეთქი დათა თუთაშია ჰაერში რომ გაისვლა მეთქი დათა თუთაშია დამსკრეული ხატი მოყრა გონებაში და აი ლუხუვის დაიხმარა საზოგადოებას მეთქი მაგრამ ოსანადან ვისავრა ქვე ჯვარცმამდე მეთქი 3 დღე იყო თქო კიდე ის სიტყვა არ დაბრუნდება რომელიც შესაძლოა არ უნდა გეთქოსო და კიდე ტყობის თაზე იყო შემდგარი ლუხუ მეთქი ერთის რემი სხვაზე მეტი იყო და სხვა სხვის ღომში ბრძენია თქო მაგარი მერსმა გაგახაროთ და ჯვარი გეწეროთ და ძალიან მიყვარხარ. წარმატებები. ჩემს ხდის და ღალამაზი გოგო იყო, იცი? შენ მომღებისას არაფერი არ არის. ახლა საათი ვერს ყურები და მე მივწრიოთ როგორ გავიდა.
დაგაბრუნდე დემურყოფიერებაში აი პროფესიაზე ხომ არ მოდიხარ რა მოდა Wow, look, privilegii. მას თავიდან რო შევედი ძალიან ანუ რა ალბათ არ მოვეწონე არ ვიცი ძალიან მიბხორდა რა არ ვიცი მას შეიძლება ეგეთი ტიპი იყო იმიტომ რომ ხო არ იყო ასეთი თორემ საერთოდ არ არ ძალიან მხიარულად შევედი ყოველს რა ვიცი თავიდან პასტასაც არ მიცვლიდა ხო რაღაც დახარეო და მოუნახეო ტექნიკაოდ და არ წერს და რანაირად მე მეორე შეუჩია აპოკალამსო ხო და უბრალოდ არ წერდა მეორე მომიტანა მე და გააჩერა ეს კალმატონი მაგრამ დროც მაგაშიც დამეკარგა და კაი ხანი მიხსნდა რომ წერს უბრალოდ შენ ვერ იყენებ კალამს ეხლა როგორ არის მის ვიღაცებს ამდენი რომ პირველ გამოცდას აბარებთ და უფრო ისეთი გარემო გჭირდებათ მშვიდი და ერთი იყო შავი ფურცელი რა იმაზე მე და მე გადახელს მიშლის ხო და გადავდები ხო და ის კომპიუტერი სადაც გადავდე და ეგ ხალი შენ რომ მოდის რა შტოები ბიჭო რა შტოები გროჩატერში ყოფილი და დაშვილობაზე წერ თემაზე აი გალი მეჭხუება იქნა კაკადებული არ მაგათაც მე რომ ვიყავი ოთახში ძალიან კაი დამკვირვებელი იყო და ერთი ასაკიანი იყო და ერთი ახალგაზრდა და ის ახალგაზრდას რო რაღაც კითხოს დაუსვენდა იმ ასაკიანთან მიდიოდა და ცოტას ეკითხებოდა აშკარა რომ იმ ქალს უფრო დიდი გამოცდილება ჰქონდა ხო მე დაიდრგუნე თუ რა დაგემართა გამოცდის დასრულებამდე გამოდი გარეთ ხო წოთ მქონდა დარჩენილი არ გადახედე ტექსტს ვეღარ გადავხედე ან ძალიან მაწვებოდა ემოციები და ვეღარ გადავხედე უკვე იმ მაგაზინში შეიძლება თუ მაგაზინელი მე მგონი ჩვენთანაც იყო ეგ შეეცვალა და მე რო დამშვიდდი და რაღაცა მე კიდევ მას გულიან ეხა ჩემს თავზე ბრაზობ რომ რატომ მოვიქეცი მაინც ამ ზეგანის ქვეშ მაგრამ ეხა რაღაც შევცვლი ის გამოცდა არ განსაზღვრავს შენს შესაძლებლობებს და შენს ცოდნას და შენს ინტელექტს და შენს პიროვნებას ხო თან ისა რა ქვია თქვენ თავარი ხო ამ გამოცდების და რეპეტიტორის ფუნქციაც ეს არის რომ ადამიანს რაღაცები დააზეპირებინო და ზეპირიშპაგალკები შეატანინო კი არა რა არის ფუნქცია ანალიზის უნარი ჩამოუყალიბო და კრიტიკული აზროვნება და თუ ნებისმიერ შემთხვევაში რო შეგხვდეს რაც არ უნდა შეგხვდეს შენ რო კრიტიკული აზრობა ასეაბა ხომ ეთანხმები ჩემს ფუნქციად მე არ მიმაჩნია ნათელმხილველობა ჩემი ფუნქცია არის რომ შენი სწავლო რა მსჯელობა შენი სწავლო ანალიზი შენი სწავლო კრიტიკული აზროვნება და ტექსტი რომ შეგხვდება მიხვდე იქ არგუმენტაცია შეძლო მისი და ცოდნის ტრანსფერი გადმოტანა შეძლო და რაღაცა და თუ ეს არის ჩემი ფუნქცია და არა ის რომ ახლა ვიწინასწარმეტყველო შენ გამოცდაზე შეგხვდება და ეს შეიძლება საერთოდ არ იმუშაოთ პროგრამულ მასალაზე საერთოდ არ იმუშაოთ იმუშაოთ უბრალოდ ნებისმიერ ტექსტზე ეს ტექსტი არის რესურსი ტექსტი რესურსია, რომელსაც ვიყენებ მე შენთვის ამ უნარის ეს უნარი რომ ჩამოვაყალიბო, მაგრამ კულტურაა ეს წერის კულტურა და კულტურაში მართლა ჩამოყალიბება სჭირდება სისტემატური მუშაობა. მე-12 კლასის პროგრამას გადიხართ ორ თვეში. ამ ძალიან ნიჭიერი თაობა ხართ. ამის თქმა მინდა. რომ ის რაც უნდა გააკეთო 12 წლის განმავლობაში, ძირითადად მაინც ეთდება ერთ წელს. ძირითადად მაინც კეთდება ერთ წელს. შეიძლება ვწდები და სუბიექტური ვარ, მაგრამ რაღაცა ასე მგონია. დიასპორას აქვს ერთი ასეთი სტრიქონი. ღმერთო მიეცი დედაჩემს ნება, ეტკინოს ის დრო, როდესაც ჩემი წიგნებს არ ეყიდიანო და ამას რო ვკითხულობ, სულ მახსენდება ჩემს ცხოვრებაზე ვარგებ ხოლმე და ასე ვატრიალებ ღმერთო მიეცი დედაჩემს ნება, ეტკინოს ის დრო, როდესაც ჩემთან ჩემი მოსავლები აღარ მომვლიან. აღარ მოდიან მოსავლები, რო წარმოვიდგენ, რომ აღარ მოდიან მოსავლები და ანუ უკვე აღარ აქვს ურთიერთობის ისა სურვილი და რაღაცა საუკუნეებით კი ცოტა იქნება. ჩემი აზრით ეს ჩემი პედაგოგი მართლა გულწრფელად გეუბნები. მაგრამ ისე მართლა გულწრფელად ვამბობ, რომ სულ მეშინია. ამის სადა ამით ჩადებული ეს შეუძლებელია სადმე დაიკარგოს და ამიტომ ასე ვიქი. უადურობა გამოსცემს. ნახოთ. როცა
განარჩება რამე თუმცა მე ყველაზე 4 გინალურად გაგაგებიეთ შენ პასუხებ მას. როგორ? აი მას ეგ უკვე ჩემზე დავაგირებული მას. მას ზეცაში იყვნენ ფეერვერკები. შეიძლება გვეტანა გოჩას ისა რა ქვია? გოჩას იგი მკითხაო? 50%-იანი. სამჯერ ხეირას უსუდა გავდება. მას თუ არ მე ჩემი გაკეთებულია. მე სამჯერ 59 რო აიღებ რაღაცა საკეთებ. დიდს მას. მე თუ 50 ჯერ ვისაუბრე, მე თქვით რომ რაღაცა მიქნია. მე თუ მოვიდა მაგალითად რეკა. გამიკეთები. და თუ მაგაზე დაბალია შირა. დაბალ. ჩაჭაზე. ქუჩავიჭერე ცალაპარა. ჩაჭაზე ტელეფონში შავ. 40 წელი ერთი წელი მომერიდე.